Mogesalme bizvirpaso mebobrebo. Dghes chven gvaq namdvilat sastauli gadatsema. Am sitqvis sruli mishnelobit. Tsarmoudrinen temaze gvaq saupari da. Ar vitsi unda davijerot tu ar unda davijerot, magram tu ginda gjerodes unda daijero. Dghes qvaqs tumari tkentvis bevrisatvis karga tsnobili zalyan populyaruli pirovneba, batoni David Tordia. Ძალიან რთულია ისაუბრო იმაზე, თუ რა სპეციალობის არის და რა ფარგლებში შეიძლება ჩასვა მისი საქმიანობა. მე ვიტყოდი, რომ ეს არის უკიდეგანოდ განათლებული ადამიანი, მკვლევარი ყველაფრის, რაც კი შეიძლება, ადამიანი, რომელიც იქცევა ყველანაირ სიძველეებში, ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით და აქვს რაღაც საოცარი მიგნებები და მიკვლევები. ერთ-ერთი ესეთი განაცხადი, რომელსაც ის შეჯათაკეცებს ხოლმე ესეთზე სენსაციურ განაცხადებს და ერთ-ერთ განაცხადს ის გააკეთებს დღეს ჩვენთან და მოვისმენთ ჩვენ და გასაკვირ და ძალიან სასიხარულო ამბავს. მისი თვალსახედვით და მისი ცოდნიდან გამომდინარე, ის გვიმტკიცებს, რომ იესო ქრისტე იყო ქართველი და აქვს მოყავს ამის მტკიცებულებები, როგორც ხემადრიდან გამომდინარე და ენაც მეცნიერებიდან საერთოდ, ასევე იმ თავისი ტრადიციების შესწავლიდან, იმ აღმოჩენებიდან, რომელმაც აი მის ხალმის ხალ შეაგროვა მან და რომელმაც მისამა საფუძველი, რომ გაეკეთები ესეთი საინტერესო დასკვნა. თუ კი ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ ეს ადამიანი ცხოვრობს და მოღვაწეობს ზუგდიდში და ზუგდიდი არ არის უბრალო ადგილი, ჩვენ ვიცით, რომ იქ არის ღვთისმშობლის კვართი, ვიცით ასევე, რომ ჩამოტანილი არის ღვთისმშობლის თმები რამდენიმე ღერითმა და კიდევ ბევრი სასწაული მიმტკიცება არის იმისა, რომ განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს აი ამ ადგილს, ანუ საქართველოს და კერძოდ აი სამეგრელოს ამ ადგილს ღვთისმშობელთან, ქრისტესთან და ქრისტიანობასთან. ძალიან ყურადღებით მოვისმენ, ვესწრებიო მაქსიმალურად არ შევაწყვეტინო და მივცეთ მას შანსი, რომ დაგვიმტკიცოს, რომ ქრისტე ნამდვილად ქართველი იყო. მე სიამოვნებით მივიღებ, მინდა გითხრათ ამ თეორიას და გავიზიარებ მას და ვიქნები პირველი გულშემატკივარი მისი შემდგომი ნაბიჯებისა. ბატონო დავით, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ ჩამოხვედი. მინდა გითხრათ, რომ მე აი რაღაც ყური მოვკარი აი ამ თემას და ვთხოვე მას, რომ სპეციალურად ჩამოსულიყო და მან დამდო პატივი მე და თქვენ შემომსმენელებო და ჩამოვიდა იმისათვის, რომ ჩვენამდე მოიტანოს ეს ინფორმაცია. მე ვიცი, რომ უმრავლესობა ჩემის მენდელის და მაყურებლისა არის ხართ ემიგრანტები და ფიქრობ, თქვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ეს ინფორმაცია. ბატონო დავით, აბა დაგვიმტკიცეთ ახლა, აი ბურთი და აი მოედანი, დაგვიმტკიცეთ, რომ ქრისტე ნამდვილად ქართველი იყო. მოგესალმებით ქართული ტევეს მაყურებლებს, კიდევ ერთხელ მადლობა ქალბატონტინას ჩემი მოწვევისათვის. მადლობა ყველას მსმენელს. ვიცი ნამდვილად, რომ აქ ემიგრაცია უფრო მეტად უყურებს, ვიდრე ადგილობრივი მოსახლეობა ამ ტელევიზიას, თუმცა არანაკლებ. ჩემო კარგებო, საქმე რაში ახლა? ეს ძალიან, პირველად ვინც გებულობს ახლა ამას, ძალიან რთული ასაღებია ეს მასალა, ასე ვთქვათ, ძალიან ძიმეა. ერთი უცებ, რომ ვინც ჩემს გვერდს არ აკვირდება სოციალურ ქსელში და ჩემს გამოსვლებს უნდა ტელევიზიებში, მიტინგებში და ასე შემდეგ, უცებ ძნელი იქნება, მაგრამ ვინც ყველაში მიდგას, ეს იმათვის ახლა ეს ახალი პრინციპში არაფერია, თუნდაც მხოლოდ ერთი იმისა, რომელსაც ახლა განახებთ მერე აქ ცოტა ხანში. ესე იგი, საინტერესო იქნება ალბათ პირველად, საიდან მოვიდა ეს ჩემს ასში, ხო? და საიდან? იყო პერიოდი, როდესაც აი თვითშემეცნებას იწყებს ადამიანი, სულ სხვა რელსებზე გადადიხარ მაშინ და გინდა თუ არ გინდა მიდიხარ ამ ეტაპამდე. შემოთინა, რომ რაღაცა ისეთი კი არ გაინტერესებს, თავისთავად მოდის, როცა ყნათესვასი ახალ სიტყვაზე რაღაცა, ისეთი რაღაცა შეხვდები, რომ გზაზე შეხვდება ეს და უბრალოდ ინტერესდები. პირველად იყო, როდესაც ბიბლია ხელში ავიღე, ის 99-14 წელი, 1994 წელი და როიტყვიანისე ერთი კითხვით გადავიკითხე. გადავიკითხე და დავხურე. როგორც კი დავხურე, აი ჩემთვის როიტყვიან ჩამოვაყალიბე აზრი.
მაგრამ მარტო ისე კიდე რომ წავიკითხე, მანამდე მსკონდა რაღაცა ეჭვი ამისა და რომ ჩავედი ბოლომდე და რომ დავხურე, უკვე განმტკიცდა ჩემში ეს აზროვნება, მტკიცებულებად გადაიქცა და ვამბობ ჩემთვის, რომ იესო ქრისტე ნამდვილად ქართველი უნდა ყოფილიყო. Და სხვა ეროვნება არ შეიძლება გამოსულიყო. აი ესეთი ტიპაჟი თავისი მონაცემებით, ფსიქოლოგიური, ადამიანური, თუნდაც ფილოსოფიური, თავის თავგანწირულობით, თავგანწირულობა მისი მხოლოდ ქართულია. ეხლა ეს უნდა ვთქვა, იმიტომ რომ სვანად არ შეიძლება მეტად ვერ დაგიმტკიცეთ ამას, ვინც იცნობს ორთავე ერთს, ქართველსა და ებრაელს. ებრაელს თავგანწირულობა არ შეიძლება. არ ხდება. ცხოვრებაში არ მომხდარ სხვისთვის, რომ ვინმე ებრაელმა თავი გასწიროს. ეს ჩვენ ვიცით ასეთი. ვიღაცისთვის თავის განწირვა. ესეთი. და ეხლა თქვენ წარმოვიდგენთ, ეს კი ვიცი და ჩამოყალიბდი ეხლა მე აზრობრივად, მაგრამ თქვენ წარმოვიდგენთ ეხლა რა პერიოდია. 1994 და მითუმეტეს სამეგრელო. სადაც უკვე ცეცხლი ტრიალებს, ნუ როგორ გითხრათ ეხლა, სად ვინ შემოვარდება, არ ვიცი და ამაზე უნდა ქონდეს აქცენტი აღებული ადამიანს და მე აი რაღაცა აღმოაჩინე და საწავიღო ეხლა ვის მიურბენინო, ვის უთხრა. თქვენ გესმინდა? გამახსენდა ბლეზ პასკალის ის ჰქონდა ბიოგრაფია წაკითხული. და ბლეზ პასკალი ყოფილა 5 წლის და მამამისი კიდე მათემატიკოსი იყო. და ერთ წუთიანად შემოვიდა ეს მამამისის სახლში და ეს პატარა ბლეზი მას იატაკზე რაღაცა საცით ხაზავს, თუ ისა გამოყავს რაღაც ფორმულასავი და გადაირია რაღაც. დაიხურა თავზე კუდი და თუ თავკომისი გავარდა ისე წვიმაში და მირმის თავის მეგობართან, რომელთაც 25 წელიწადი რაღაცა ვერ გამოიყვანეს, ეს ფორმულა გამიგე და ამასთან მიდის სიხარულით რო უთხას და რა მოხდაოდა? ჩემ მაშულა 5 წუთმა ის ფორმულა მოხსნა 25 წელიწადში ჩვენ ვერ ამოხსნით. ეხლა მე რატო ვთქვი ეს? იმიტომ რომ აი ესეთ ის სიმდიდრე მეტავა ხა აღმოჩენა და კაციშვილი ვერ ვიპოვნე, ვისა მივირბენდი და ამას ვეტყოდი. გავედი ახლა ისა თქვე ეზოშიას ქუჩაში, მაშინ ყველა ქუჩაში უკვე გამოფენილი და უნდა ვთქვა ახლა ესო, ბიჭებო, მე ვთქვა ახლა ისეთ რაღაცა უნდა კი გაგეცინებათ, მაგრამ არ მქონდა საშვილი რო არ მეთქვა, ესო არ მეთქვა, ალბათ რა ვიცი რა დამიმართებოდა. Ну ვთქვი, ხო ვიცოდი რაც იქნებოდა, ზოგმაა ჩაიცინა ასე და ასე შემდეგ, ну кай წამოვიდი მე ხო ასე ვთქვა დავცალე ეს ენერგია. ამის შემდეგ დავიწყე ელემენტარულად ძიება. მარტო ამაზე არა, მაგრამ სხვა ყველაფერი ერთ იმაში მოიყარა თავი. ეხლა წამოვიზარდა სხვადასხვა მეცნიერება შევისწავლეთ, შემოგარგებო. და გავიხედე რომ აქ თუ რომ მარტო ებრაელები კი არის ჩემი, რომ ქრისტე ქართველი იყო. მაგრამ ეს სერიოზულად ყოფილა საერთოდ. Ну ეხლა სომხები რომ იჩემებენ, ეს ხო ვიცი და ვიცით. ეს არ არის ესეთი გასაკვირი ფორმა, მაგრამ ეს სერიოზულად იჩემებენ, კაი. თურმე რუსებსაც რუსებიც იჩემენ, რომ 15-17 წელიწადი ეს თემა უკვე სერიოზულად ატრიალებენ და რომ ის იყო სლავი და რადომირი იყო ასე ამბობენ. ეს ინგლისელებსაც ქონია თურმე მიკაზოებული და ერთადერთი ჩვენ ვის მართლა ვართ, ესე იგი მათი წინაპარი ამ ადამიანისა, ხო? ესენი ვართ ერთი გასუსული და გატრონული. მე რო გავიხედე ამაზე ნამუშევარად, 96 წელს მე მივაკვლი ასეთი მირიან ქართველის წიგნი იყო, ეს გახლავთ ყოფილი პრეფექტი შემოგარგო ზვიადის დროს, ხობის პრეფექტი გახლავთ ცხოვრებაში ნუგზა ლატარი, რომელმაც იმანა გამოუშვა თვალწინ 105-6 წიგნი. ესეც გადავიკითხე, მე გელა სალუაშვილი ხო თუ გახსოვთ ეს პიროვნება, ჩუღურეთის რაიონში მათი ორგანიზაცია ჰქონდა, მე აქაც დავდიოდი, იქაც უკვე ეს თემა უკვე მუსირებს კი არა, სერიოზულად უყურებენ ამას. მე თუმე ქალბატონი დენიზა სუმბაძეს მუშაობს ამ თემაზე. შემდეგ აღმოჩნდა, რომ პეტრე ქოჩაკიძე კიდევ ამ თემაზე მუშაობდა, მაგრამ კონკრეტულად ქრისტეზე არ იყო საუბარი, მარიამ ღვთისმშობელზე იყო საუბარი. და 2017 წელი გახდა შემოგარგებო, როდესაც გადავწყვიტე რაღაცა ის თქვენთვის სასწაული, ესე სასწაული გამეკეთებინა და რა. 2018 სწორედაც რომ მარტის თუ იყო 21 მარტი თვალსდები და მესტიდან დავადგე ფეხი და წამოვიდი თბილისისაკენ. ერთი კაცის აქცია ერქვა მას. და მქონდა ორადორი მიზეზი. აქციისა. ეს რა იყო ესე იგი? პირველი იყო ის, რომ ნუ ყურადღების მოქცევა რა თქმა უნდა ტელევიზიებისა, ხო? დავაფრთხილეთ ძირითადად 4 ტელევიზია, დიდი ტელევიზია.
Da, avut harib, mizez mekit hebian, rari mizez iat ziza. Ne vom nebu etadeti irvel isaris rom, haz galage minut, mi vitam, informații cam de rog, ti șobeliar scatolit. Da, meore mizez iesi corom, ceamestro, zviadgam sa hotia zi, ubilie spis, o să te cred marți. Tvilisis, ai sori mizez iesi. Magram, rogorski, ertis, da, meore zgaigeți. Ის როგორც papacimi, papa s-ar da urechea, mobilul ti s-ar da urechea, dar nu la tine unde ar numi carne. Da? Momiția, practic, la marto, telefonul s-a napat, la ipsi, s-ar da mobilul, tu poți să-ți spui, cam o viere, da, se ceamă de tvili sam. Same de tvili sam, oba și puta să urmă 10 km. Magram, eha, es, am așa dar spune, ruar, copilii, ca vii, se sigige, marto ca si gata, te da, nu? E batonă mere, imi și îndec, da, viscă, nu, m-am la păieli, am asoba și scone buli, petre, oceachițeți, gardeiți vă la, da, da, ce, m-a toca, da, vitordia, am sacit hit hăl, care, Denis a sumbat zăchide, și unii, prin obneba, profesorii calvatori, m-a rețit, a dat caldeul, țarma lui baze, țin aproape, mușaus. Davisca mere masalis muzeba, m-am descurcat de la cum am dat mara mere, bolos mi vede ce mă dar gebu, ai sori din zeme, sineri baze, asat scuia, he materia. Mă vise ca bolos ram din hrisul cant albă, bat unui alicoțințat, zilele he matricosia, da, am he matria sa, scriu, uamra, nuansebi, da, trebuie ram din mine, tot ce mi-a gana, cred că de isa sau, sunt tat, schidem tisteba, e scola pe. Ceile bădamian ma, ești meserul bine verăsnas, bolom de. Ceile ma meuriti vera mara sam, iot cuti ertazorșia erte. Da, ceam și colai erti rogam obiwa. Da, mere ruai grupe matrias da, virgulii mi da at gamas. Nu e ca cifre bine, ima zasub se versa de cauva. Ho, arie ca este tis cine am de goba. Ai sim sit pas maro bine sa nu porți. Eclesi, sunt chiar dar e eclesi, sus param eu fac mod să patriarcos, sus param eu. Iki dan aris este situația ro, nu zic cu evida eseni arariu ac arapeșua și eu magra biblia și aris este ce cemo tinaroi pevjira este ti zic cu evi mosemuli romuli simbolice bia, simbolice bia de sa ubrebia. Tu da za sor muzda o tia taze. Mere ori tevzi da hoti ma nu ak beuri cifre bia ca sor salat, ho, ak beuri minișe bia, șipro de bia da simbolul bia. Da, ori ta spramet, șemdec, ca vaxi, iama ze se gi accenti, tu și obili cartulie, mere da guza fel sa se poate, imedis televizie în sus, poate curse, s-a dat sami gata cema conta ce ați evita, im gata cema bolo gata cema și tavidan bolo, tavid set, tu și obli squartidan, să rămâi zubli ce erda arabi, mi te dami ce zubze, da ca vama hulie, s-o da cima ze se urat reba rom, quarti, soțcali sahi, tare, s-o da plus sa cart felo și da arai da i da i. Uag, meore quarti, ce motina, sveti coloși, Cristes quarti. Mara vambut, mara arikei, sianduși, Cristes Barti, ar. Da, de dihani, cruara. Nu că e gasagebi, e sublierim, hri, da, ola pritru, hals, gindați ari, o să mai sunt da vagerot, ho, mă gram, sunt da viciodet, mașin, sadari, mașin, quarti. Scoata și ori, sima sadari, pentru că ars, da, de exact, da, uite, acum așa nu vii să plăvi țarare, i sadați, lodia, da, roam, botro, lexadro, faze, perze, da, madgit, Uze da magit pe hio, arci care te-ai uitat la mașină în bilis. Și eu învăț zept, tamara mea pe sapla, da, da, vite să-ți scrie de arăți, că ne-am duleș. Da, Iesu Hristos cu artiții care are. Pizi cu radar are, trez, sus la danar. Pe zbenat, cu amima dulce, da, acați ca igep să hama urbeli. E, s-a revoluia ruseci. Ma rusevski ar ca urgea, deci o șaha basma mița, rusevski, mitoro, samo subliu, ucă iachitro, Musulmanul, Martin de Bucana Sigo, Șoris, Asutuat, Zola, bune privire, da. Ce rog, da, cu pres, am o vidă, Ruseti, rog, ca în tare subul lui Asutuat, musulmane bisacan, este teritorie, da. Și aha, bazarul, da, am ca la interes, se ce debută, da, am uitat, da, misa, este da, acela. Și da, da, abul, da, nimă, da, trei și îndecât de icari, o da, ori iubisi, plebatu, ori da, ori iubisi, sunt dar mai sus, eti trei aris, s-a dat, hteba, am coarțe moluțu. Mara, es, rusetis maștabit, dar iau de ba. Sada țară, ime glesia și iți ane, școala perida, ai uit cum e rusul, tiha mirna și uite zeleți. Ai principiu. Eha,
როგორც ხარ ღვთისმშობლის დავიჩემი მეთქი და კარგა ხანი წელწად ნახევარი ამ თემაზე ვარ, ნუ აქცენტი მაგაკეთებული გესმით, მაგრამ რაღაცნაირად ხართ ვერ მიხვდა რომ ბუნებრივია გასულ ეს ავტომატური ის არის სიტუაცია, როდესაც დედა თუ არის ქართველი და რა თქმა უნდა მაშინ შვილიც ქართველი იქნებოდა. და რო გავიდა წელწად ნახევარი ბობო ავდექი და თქვი პირდაპირ ხო რა მოგდი თუ ღვთისმშობელი არის ქართული თუ ვამტკიცებ ამას მაშინ ეს იქნება რა იქნება ქართული იქნება ხო დღევანდელი ქართული არა რა თქმა უნდა ხო წინათ რაც ვიყავ ეს იყო იბერიელი იმ დროს ეს მეორე მე გამოჩნდა ინტერნეტ სივრცეში კიდე ისეთი კადრი სადაც ვიღაც რუსი ბერი ჩემოგარგო თავის მრევს ეუბნება რომ თქვენი ციტო თუ რაინაზე მეტყველებდა ღვთისმშობელიო დაკითხეულმა ქართულად. აცო ეს ხო არ არის სადღაც დაწერილი სიტყვაზე ჩვენთვის ვერ ხედავთ, მაგრამ იმან ხო წაიკითხა ეს სადღაც. ხო წერია სადღაც არქივებში. ჩვენ რო არ გვაცოდნები ეს ფაქტია, მაგრამ ჩვენ და რო არ არის ინტერესი ამის მოძიებისა. გესმით? მე იყო კიდე ასე სიტუაცია, როდესაც უკრაინელი ბერი წავიდა ისრაელში. იყო იქ თვარჩდები 10 წელი თუ 12 წელი. იქ მიხვდა რომ იქ არ არის ის, რასაც თვითონ ეძებდა 12 წლის შემდეგ. დადგა ფეხი და წამოვიდა ათონის მთაში. ნუ ხა ათონი ყველაზე ძლიერი საკულტო ცენტრია მართლმადიდებლურისათვის, ხო? წამოვიდა იქაც დაყო მან 7 წელი. იქაც მიხვდა რომ იქაც არ არის ის, რასაც თვითონ ეძებდა. წამოვიდა საქართველოში და აქ გაგერიავა ყველაფერი. აქ იგვეუნებიან თქვენ მინახართო, ვინც ახარ და რასაც წარმოადგენთ, აქ იგვეუნება ეს ბერი. ეს კიდევ მერამდენი ისა, მაგრამ ეხლა მე მინდა დაგიმტკიცოთ, ეხლა მეცნიერულებების დამტკიცება აქ იმენად არ გამოგვივა, მაგრამ ერთი ორ და ფაქტს რო განახეთ, ესეც საკმარისი იქნება. მე ხაზე პირად მეტყვი ყვე, იმიტომ რომ აქიმის ადგილი არა, ეს უნდა იყოს ლექციაში და დაფავდა მქონოდა და ყველაფერი, მაგრამ ერთი ორი ფაქტი დავამთავროთ, დავაგებინოთ ყველაფერს. ეხლა მოდი ასეთ იმას გეტყვით მე ხა. იყო ასეთი შემთხვევა რუსეთში, როდესაც ესე იგი ქურდი უნდა მასაკან გამოიჩინო და მოყვანილი ყავთ 5-6 ადამიანი და აქ არის დაზარალებული. აი რუსულად ახლა ქართულად არ მას ოჩნა ეს ტავკას რო ეძახენ უნდა გამოიჩინოს ადამიანი, ხო იცით? მაგრამ არიციან ვინ არის და თვითონ ეს ადამიანი კიდე ვერ სურს, იმიტომ რომ ცოტა შეღამებული იყო და ახლა რა მოიფიქრეს? იციან ერთი რამ, რომ ეს არის ებრაელი. მე არაფერი არ იცი. მაგრამ ვერ ვცნობი რომ ამ რუსის სახეა უკვე მიღებული ესე რუსებით არის. და რა მოიფიქრეს ახლა? მოდიო მე გამიშვი ერთი ეუბნება ექსპერიმენტზე. გაუშვეს ეს ესა გამომძიებელი და ჯიბიდან ამოიღო ოქროს ბეჭედი, ძვირიანი, კაი მოჩუქურთმებული ბეჭედი და დაანახას ფუტივეს. ეხლა თქვენ იქიდან დააგვირდით ყველაზე მეტად თვალი რომელს გაუწმინდება ის იქნება ის ებრაელი. და ისე გამოიცნეს. გესმით, ებრაელი ერისთვის არ არსებობს თავგანწირვა, მითუმეტეს ვიღაცისთვის. ეს არარსებული რამა, არარსებული რამ. და ჩვენში ეს ბუნებაში დევს. აი ხა მეცნიერული მითქვა და ალიკო ცინცაძეს რო ყავდათ მოწვევი, იმან მითუმეტეს კარგად ის. ჩვენი კოდი, ქართველების კოდი, ჰემატრიულად არის ცხრიანი. ცხრიანი რიცხვის განმარტება არის ასეთი, ძანმარტივად. გაცემის ფუნქცია და ჩვენ მართლა გამცემი ვართ. ჩვენ ყოველთვის გავცემთ, გავეცით ბერძნულ იმას, რა ქვია, სამყარო ცივილიზაცია მივეცით, მივეცით ებრაულურ იმას ცივილიზაცია, მივეცით ლათინურ სამყაროს მივეცით, იბერო-კელტები ჩვენ ვიყავით და ჩვენ დავეცით. ეხლა ნუ ვლადიმერ ალფანიძემ რომ მოყვა საათნახევრიანი ფაზის აკადემიაში, რა ქვია, ლექცია, იმით დამთავრებულია ყველაფერი პრინციპში, ხო? თუ ვინმე ხარ მოსმენი, თუ არასდროს დავდივ კიდე სპეციალურად და მოუსმენ. ეს არის სასწაული ხო? ისტორია იწერება სულ თავიდან. თუ ეს ასე მიდის ყველაფერი და ლათინინამდე ჩავედი და იბეროკელტები და ყველაფერი, მაშინ ეს რაღა გასაკვირი უნდა იყოს. გესმით? იმიტომ რომ ქართველობაში ეს ბუნებაში დევს ასე ვიღაცისთვის თავი გასწიროს. ჩვენ ვართ გამცემი და ებრაელების ღმერთის კოდი, შიფკოდი არის რიანი. რიანის ეს ფუნქცია რა არის? მიმღები.
და ისინი მართლა ამ ფუნქციას აკეთებენ. თენი მშობლიან ყველაფერს ღებულობენ. ჩვენი ფუნქცია იყო გაცემა, გავეცი. თელს დედამიწას გავეცი, ასე ვთქვა, ცივილიზაცია. Gaveți, da. E, hala, dgeba, inspiratorul este tavi, da, bezcele, e, greba, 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 e, ეს პრობლემას ვაწდები, დიდ პრობლემას მეგობრებო. ეს რაღაცა საშველი არ არის, იმიტომ მე სამაზრე ბებიხანია დავაჟღერე და ეს უნდა ვთქვა. ქართული ენა ეს, რომელსაც ჩვენ სახელმწიფო ენად მივიჩნევთ დღეს, და დაკანონებული არის. ეს არ არის სადღაც ინდივიდუალური მოსული და როგორც აი წინა გადაცემაში თქვენ როგორც 2000 და 4000 კი არა 8000 წლის უკან ყოფილა დამწერლობა ქართული. დი არის ჩემო გარგო ეს ასე. Da, arts parnavas mogonia, ეს ისე რა ქვია, ანბანი, იმიტომ რომ მე პრაქტიკულად მეში ისტორიას მიკარგა. 5600 და რამდენ საუკუნეს მიკარგა. იმიტომ ფარნავაზი და რო დაწყებული, მე 3 საუკუნიდან ესე იგი და დამიკარგე, ზანულირება გაუკვა და ყველაფერს ერთად და ბუნებრივია, მე ეს ძირის დამიკარგება თუ ვინ არის ეს ზოგიერთი. თუ მიმალავ. გასმენ? აი ამიტომ ეს რა ვთქვა, საშვილი არ არის. Ქართული ენა აღმოცენებულია შემოკარგებულ ლაზურ, მეგრულ, სვანურ ენებიდან. აი ფუნდამენტი ეს არის. ამაზე დგას დღევანდელი ქართული ენა. Და თუ ქართულ ენას არ დაუბრუნებთ ამ სამ, ანუ საზრდოებას, მოჭრილია ხე, პრაქტიკულად მოჭრილია. ინფორმაცია დაკარგულია მარტო ქართულად ვერაფერს ვერ გავსვით. Და ახლა მე მომავალ გადაცემაში კიდე განახებ თუ რატომ არის ეს მოჭრილი და რატომ ვერ ვსვით ვერაფერს. Ho, magazin ce am găsit să mă îndeagă? Ii, da, ca imas da, am tăuri, bărbat, am ce mă îndeagă. Ii, ho, imas să vă Tu, ce în arga vertian de bit, ca me, me gări ca să vă da, am it mama, ho, am it da, rimerelia, da, helia, da, urlu, da, să șem, ho, ma, tri ani bași cartofi. Ești cartofi, bă, tu binda, mașin, me, șem, da, șem, e ca unde dau, de ce mă tine. Ei, imerli, ha, da, helia, urli, ha, raciuli, ha, tu vinca, ha, tu raga, informație, aia, ce mă s-a zabebeli. Ai mașin ძლიერი ბომბი გეკავება ხელში და მაშინ სწორედ შეგიძლია რომ კაცობრიობას უთხარო ენით ამით და შენ ამცნო ვიღაცას რაღაცა სასაუბრო მეტად მარტო ქართული ენით ვერ მოხერხდება ეს დავით აი როცა ამბობ რომ რვიანი ეს არის მიმღები სიმბოლო მიმღებისა ცხრიანი ეს არის თავგანწირვისა აი აქ რა სერნობი რაღაც სისტემა არსებობს რა თქმა უნდა სემატრია ნუ ძირითადად ელემენტარული რაღაც ნუმეროლოგი დისკემა ნუმეროლოგი არის ნუმეროლოგი შეიძლება უბრალოდ გაშიფრო კონკრეტული ადამიანის ინდივიდუალურ რაღაც ბედის რიცხვი და ნუ ეს ჩემი არ არის ეს სტილი და დარგი ეს არ არის პრინციპში მე მთავარია შევისწავლო შიფრ კოდები თუ რა რას ნიშნავს ასოები და ციფრები ხო ხოდა მე აი ნებისმიერ იმას რო დავიყვანო ხა თქვენი სახელი, ჩემი სახელი ერთ ციფრამდე რო დაიყვან ჯამში რომ მიყვან მე ის ციფრი რაღაცას გეუბნება, ხო? ეს სიმბოლოებია და ამ სიმბოლოების იშიფრება მე ინფორმაცია. ანუ ეს ნუმეროლოგიაში უნდა მოუძებნათ. არა, ნუმეროლოგია პირველი კლასია თქო და ჰემატრია უკვე ბოლო ეტაპის მესერი. არა, აი ეს ციფრების კოდი რო ამბობ. ეს არ უნდა ხო, მაგრამ მარტო მაინტერესებს. კი ბატონო, მარტო ნუმეროლოგიით არ შეიძლება ამის მოძიმე. იმას რომ ნუმეროლოგი არის პირველი კლასია, არის ბაზარი, საფუძველია და მე მიდის ნელა როგორც პირველი კლასი და მეათე კლასი უნივერსიტეტში, უნივერსიტეტში რომ დაამთავრო, ეს არის უკვე ჰემატი. ეს არის ზე უკვე მეცნიერება. აი როგორ არის ხალხი შემოთინა, აი ეს გახსოვთ თქვენ ეს ძველი ისტორიიდან, როდესაც გადაიჭირა ეს პროგრამა რუსეთიდან, იმაში გერმანიაში იყო აგენტურა, რუსული აგენტურა გადაიჭირეს, გამიგე და ვერ გასწეს ეს ის პროგრამა, იმიტომ რომ ეს იწერება როგორ. აი წერე ხა მე თინა როგორ ახარ იქ სიტყვაზე ლონდონში, როგორი ამინდია, წვიმა აქ არია, ჩუბრიო წერია, გამიგე და ეს ასე არ იკითხება. იმიტომ რომ მას თავისი კოდი ჰქონდა, ის კოდი იყო ციფრები. მაგრამ ეს იცოდა მხოლოდ ის, ვის აგზავნიდა იმას და მე მიმღება უნდა მწოდოდა. და კაცუშვილმა ვერ გასწა. ქვეყანა არ დატოვე, სადაც თარგმნილი არ მოიყვა ეს, მაგრამ ვერ მოიშვი და რა იყო და ისო ლავრენტი ბერიას გაგზავნე მეგრულანს. გაიგებდა ბიჭი. გესმით? იგივე სისტემა არის ესეც. ჰემატრია რო აი ანუ ბერია მისარგებლა ამ სისტემის ისო და ინდოს არ იცოდნენ ხა მეგრულენა რა წარმოადგენდა, ხო? არ იყო ისე და ისე დაბევრებული. ხო ხაი მეორე გადაცემაში უკეთესად ვისაუბროთ მე იმ თემაზე.
Ai să ca hematriaze. Hematriaze, iar mă gândeam mai interesant. Ai rost să arăți sau barii, ma zero ari tu arăți cu artit cu at hutișoblis ne-am duilat. Hoșele, bă, expertii zic că te vom de ei. Nu vreau să faci. Te-ai hați pe bistru ce am uita. Era doar că te-ai mis expertii, ai hotit cu sau barii, ro, ți-am lin martiri, iar e hat. Ți se bule babuici, era scălșele. Mere miciul, da, dar am ochta. Gătru te ca aici, papa, spune buli, Petre, cociagă de rogamovi, da, bolos, scoara cu sigur, da, ce mai ești, gheage de anzista. Ai la misul, ca da, mine, ga, cu iuda, fo, ro, am as, tu ginda, tu, beusa, ca n-a fi es cadri, ro, tundat, asmetro, e beton, iuda, scatu, e spolda, zeg, e sa, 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 Da, rog, e tma, sadariu. Tma, radu, nu-i toro, gelaci, atas cu tas, rumus, da, tramet, metropen, metexu sa agoniu, zuta dramasos, tot ce s-a zrus, iberi, ceamo, vidinen, misionare, bia se tkla, sa katu, za, sa, cera, sa, dra, si, mi, dia, da, se, șemnic, da, se, șemnic, da, am hala, cigni, sa, da, cerie, e, turme, ce mă gargo, gelatis, tazarși, copila, asetina, ce mă nacu, e, ha, da, gul, dra, sami, sa, Ghtishoblis, trece, rogoșei nahes, me tresața ziarava, mara rogin, rogin, sasaulim tanguak, sak me arani, ha, e sasaulim, e baton, e sasaulim. Mere, Ghtishoblis, kvili, șuidicki, sasaulim, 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 Da, sni se, tuton, Petre Kočaj, medicinul meu era magmare, tuton, da, conda, da, vici, e harața. Rom, asna gan marte pe uceri, am zis, zis, tu saida, eta te vlasi, care te rzala, pagarulice, pri raspiatie svojego sina. Nu e ca tu pe una rusul iarcis, vici, e hartul atmo, e sistemul meu, e rudesat, tavici, șulis, džuarc mizdros, te damo, Tu și-o bădă mău, mă avut, dar e bugea o dar. Sni, zis, să dăm eu, tu ai bici, da, bugea, te dăm eu, zis, zis, arabi, zis, arici, zis, ce e zgarda? Ue, ha, mi-tu vedeți, de vreo lepșie, să te arăța, arăța, mi-e rău. Po? Ese e tima gramă. Rato, acum știu, e sami, a să te sasau, să-ți vinde, mai zda mai zis, gelaci. Te amere gagra. Po? Gagra, arabi, ca ți-o ramdei sau cum e. Mere rog, e treba, ceajainze nu se salțau, da, este ce am făcut, nu ar fi Vaticanșu. Carda e sola, bătă, nu ați cunoscut, mi se sulie. Petre Kočagidze, Kadis, tu ar fi tebi, orice lider al ăsta tebi, sulia, ce am trăit, suprazev, zivar, da, a este tema ca am ucerit, am ucerit, da, ce am arzal, mai chidam, da, igonă, da, tu ești, mă, mă, da, nu-i el. Saida, nu te-ai făcut, fiu propria Saida, nu-i da, am ales informația, televizia și s-ar copila. Nu, rapera nu da mitra, televizia, ha, cum aseti am bani. Sam sau când n-a făcut oare, da, ar guli man, aset sim didre. Da, tu ce am uvidea, pirul nici televizia și nu da copilul, cu la televizia și, ho? Da, mi tu metes, soțele cu șemia, cele vreun da copilul. Da, ce am făcut aseti ieri, vartu, n-am et anis, da, fundamentalisti, martfani de bine, nu, eclesia și ordine, da, vina, pirul, joa, zice, Imis, cinebis magazia, liu cinebis magazia, e joas, sam da da ne te vrei, da si gandul si absolut rad, da sunt muzica lui si, da are mașina de drumul spaghetti, tot apis. Da, rocavidzi, ha, mas, tu am arătat ce am avut anii sa cartuși. Ce am informat, rogor, ce am avut zi, turme, sua arhebidan, ki de vice drum, vatican și sitvi de pe vice, sitvi de pe vice, sitvi de pe vice, n-a putut da pe informații, ho? Da, turme, am să ținem, da, îți spun, mozrau, arăți naivet. Ai tu toți mici zvi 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 Da, alba, zvi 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 Și am uitat nesfiliși, tu te naveți, nu e bine. Da, domnul Biet, sfiliși, same bașie, a fost o lapă, same bașie, mi-a dat hanu, ca eu să gebie vădă. Magram, vinți mocă bude, e în abat, e, maga sunt con, ara, sadat, tișobulis, quartia, e, ți ai redu. E să gebie banii soda, tișobulis, quartia, roari, de isaris, sa cartelul, da, zubdici, ca pretul. Ți-am uriat, e zubdici. Sam tu e nahevaria, albatonul, tian, casul,
და ჩაჩანე ბარიყო ამას. Sanam, ეს იგი ზუგდიდში არ შედგა ღვთისმშობლის მოზაიკის დადგმის ამბავი და იმას შეკრება იყო ხალხს ეკითხებოდნენ თურმე და რაღაცა და აი ჩავერთე და სიტყვა ვითხოვე და იქ თქვი მეს. Მერე კიდე უფრო ამაღლა ვიყვირე და რატო ვიყვირე ხა? ანუ თმას არც ესეთი ფუნქცია ჩემოთვის. ფაქტი იმალებოდა რომ თმა შემოვიდა? ხო, აი სამეთვე ნახევარი კაცშულს არ გაუგონია ეს და მე რო ვთქვი ამაზე ვიტყვი მეთქი რამის გასაც ის ნებართო აიღეო გერასიმესგან და კაცო ხა სამ საუკუნე ნახევარია დაკარგული მან ხა ეს ჩემი პირადი ნივთი ხო არ არის ხო და ნივთიც არ ყია ეს არის რაღაც სულელი სიმდიდრე ხო ამას შეიძლება ну идеологии демартება საერთოდ ხალხი ხო და თუ გამოაჩენდა შენ თუ ამას ამოსევ ამ თემას შენ შეიძლება კიდე უფრო ორწლად გაიზარდე ხო და ვიტყვი მეთქი და არ შეიძლება რაფერ კაცო სამსაკვრე ნახოთ დაკარგული მე რო დავინახო ხო ან შენ დაინახო დინა აიღებ ამის და უწებ აიღებ ტელეფონ ჩართავ ლაივს და თქვენ საქართველოს გააგონ ფსიქოლოგი ნახე ხალხო აი სამსაკვრე დაკარგული ნივთი თქვენ წარმოგიდგენთ სიმდიდრე რა სასწაული ხო ხტაებრი მაგრამ მეორე კიდე რა არის ესე იგი, ეს ისეთი რამ არის, თმას აქვს ესეთი ფუნქცია. ტუტანხამონის ისო გამოიკვლიეს. სხვათასო ჩვენ აბსოლუტურად ქართულს არანაირ ის არ მიუღიათ ამაში მონაწილეობა, ეს ინგლისელებმა და ფრანგებმა გაკეთეს გამოკვლევა. ტუტანხამონის დნმ-ი და ყველაფერი და თმის ღეროები რა დარჩენ. ამისაგან აიღეს დნმ-ი. დადეს დოკუმენტი, რომ ეს არის თეთრი რასის, კავკასიური რასის წარმომადგენელი. Tutan hamoni halkına. Gözmeyin. Da eş duma dağım gitses. Tutan hamoni. Başın eş ki duk rozuyla ya da. Mege vurayım çoğda akı dağım bazı. Yesu kısız. Eş ağız gasak veri gire bu da da. Eka sad mi baba desak. Tu. Tu ki ares asaya mesene başı. Tmit şeyliba radonun da içi tek hamas çone bulup. Etre çambop da da mere mez gama yüklü martla aris duvar. Siyan duruş asık opiyo. Tmit şeyliba у როგორც გარდა სკურპულოზურად უმაღლეს დონეზე დაამტკიცო აი როგორ გითხრა რა წარმოშობის ახლა გვარდა იმას ვერ იმასაც მაგრამ კონკრეტულად მიადგენ თუ ვინ ვინ არის და იმალება ეს ინფორმაცია ანუ თვა რო აიღო უკაცრავად ერთი ღერი და წაიღო გერმანიაში 20 წუთი უნდა სულ ანალიზურ ჩაუტარო ეს არ ხდება რატო ხომ ძალიან გაგვირებული ვარ მინდა გითხრა მეც რაღაც რამდენიმე წლის წინ გავიდა რომ ჩამოვიდა და მერე გაჩერდა სიტუაცია. სხვათშორის დავით აი ხა მიდა ვისაგებლო მომენტით. კიდევ ერთი კითხვა მახსოვს. როგორც მახსოვს წლების წინ იყო სწორედ ზუგდიდში ჩამოიტანეს სეროფიმ საროველის საფლავიდან ქვა რომელზეც ის ლოცულობდა და ნუ ითვლებოდა მართლმადიდებელ ეკლესიაში რომ ეს არის სასწაულმოქმედი ქვა და რაღაც საოცრებებს აკეთებს, სურვილების ასრულება, განკურნება და ასე შემდეგ. შემდეგ რაღაც დაიმტრა ეს ქვა, რაღაც ისტორია დაწყული და ეს კომუნისტების რომ მოვიდნენ, მაშინ ააფეთქეს ეს ქვა. იმიტომ რომ მაშინ სწორედაც რომ ახანუ მთელი მსოფლიო მას ლაპარაკობს, ახლა სვანარი და გამოა. ლენინსა, ტროცკის სახით იყვნენ ეს ურიები და ურიები საერთოდ ერჯვიან იმას ქრისტეს და იმას მის მოდგმას ეს დღესაც თუ ვინ არის ის, მაშინ ძალიან დიჭურს ის ეს. ააფეთქეს ეს ქვა. და შემდეგ ამ ნატეხებისაგან, ანუ ვიზუალურად გეტყვით, ახლა აი ამ ხელა ის კვადრატი კი არ არის, ნატეხია ეს ქვარი და ამაზე ახლა არ მახსოვს ეს მხატვარი, ვინც დახატა სერაფის არომელი, როგორც ლოცულობს ისე მოდრეკილი და ზემოთ არის პატარა ღვთისმშობელი. ასე გამოსახული ეს ინტერნეტში არის ეს სურათი. მაგრამ ეს რომელიღაც მეგრელ პიროვნებას, რომელიც რუსეთში იყო, შემთხვევით შეხვდა ეს ისა და ამან თავის თანხებით შეისყიდა ეს და წამოიღო აქეთ. მე კიდე შემთხვევით გავიგე რომ თურმე ეს არის ეს მე ლაივის ყოდა ჩატული მე ცალკე ვიდეოს და ამასაც ვიტყვი ხატო ეს არის ზუგდიდში ანუ ეს ქვა ნატეხი სერიოზულ ხატი თქვა ხატი ქვა დავარქვი მე. ხო. დღეს ესე იგი ზუგდიდში სპორტის მუზეუმში არა ეკლესიაში? არა ეკლესიაში და იმასაც ვამბობ ხა რატომ ეს კაც ჩამოტანილი ქონდა ეს ქვა ხატება და ორი თუ სამი თვე ქონდა ისა და რაღაც ბუნებამ თუ არ ვიცი რაღაცა არ წააღებინა თუ არ წაიღო თუ გული არ ეუნებოდა თუ რა იყო არ ვიცი ეკლესიაში მაგრამ ეძებდა ვიღაცას პიროვნებას ვისთვისაც ვისაც ენდობოდა რა მიენდობოდა ეს და რაღაც საუბარში
სულს მათემაზე საუბრობ და რაღაც ისეთი იმასა და ეს ადამიანი მოეწონა ამა საუბარში სამეგობრო ყველანი და ხრისნიერად ეთყობა და იმიტომ რომ როლანდი მაკაცარი არის გახლავთ ეს პიროვნება როდესაც ეს მუზეუმი აბარია საინტერესო მუზეუმია სხვადასხვა და აი შენ ხარ ეს კაცი ვისაც ვენდობიო და რაზეა საუბარიო და წავყვანია სახლში ანუ უნახებია ეს და მიუცი ამისთვის ძიმია ძალიან ძიმია და ძერს მის კაბინეტში ეს მე ლაივი რო გავაკეთე მე ფილმი კიდე რო დავდი და ყველაფერი ყველაფერი ხა მე კიდე ის მოსალოდნელად სიახლე წარმოიდგინე გასულია მასე მე ციანონე ბიჭო და მომდოსა წელიწა ნახევარზე თუ ორი წელიწადია გასული და ვეკითხები ხა რომ მე მომხარი კიდე არ მოვიდა კაცური საპატრიარქო ეკლესიიდან ვინმე არ მოვიდა რომ წასაღება და კაცშვილი არ უშულა ეხლა რისი ის მინდა მე ხა რომ გადავაბა ჩვენეთ მანაც ეს იმას ვამბობ რომ სერამი სავლომასა სწორედაც დასკვამი რომ სპასენი აპოკალიფსის შემდეგ ჩვენი შოვა მოვა იბერიიდან. ანუ ღვინო მოვა იბერიიდან. ესე იგი იმაზე ესმოდა რა იყო იბერია. და რა თქმა უნდა ღვთისმშობლის წილი ქვეყანა არის და მე ვამბობდა ვლადიმერ ალფინიძეც ამბობდა რომ წილი კი არა ღვთისმშობლის ქვეყანა არის. სამშობლო. სამშობლო კაცო, სამშობლო და ვინეიდან იმ კაცმა ეს თქვა და ეს ყო აქი ჩამოვიდა რაღაც უფლის ნებით. სასაუთანოა საქმე, ხო? ესე იგი ეს უკვე კარნახობს, როგორც მეტი გეუბნება ნიშნები იქნება წასე და მიწაზე დააკვირდო, ესე იგი რაღაცა ახლოსა ვართ. მაგრამ ის თუ აქ ამოვიდა, ესე კიდე გიმტკიცეს, მე რომ შენ ხარ ის ქვეყანა და არა სხვა. ეხლა დავამთავროთ ის ზე მეცნიერები და მტკიცებულება, რასაც ნიშნავს. ეს მე პეკატივიზე ვანახემა თქვენს მაყურებლის წინაშე. ჰემატრია ხა რაც არის ახლა ვიზევ შორს არ წავალ ახლა განმარტებით იანგარიშებას, ეს არის ჩემი ანბანი. ამას ვეძახით ჩვენს ამბას ასე იწერება. მე თვითონერად არ იწერება. ყველა აიღოს ნებისმიერ ეროვნებამ თავთავისი ანბანი დააწეროს თავის ენაზე, გადაიყვანოს ციფრებში, რიგითობის ნომრებია, მე კი არაფერი არ არის. და ქვემოთ შიფ კოდი გამოგდეს ასე: 1 5 2 1 და 5 1. ქვემოთ მე ვწერ, ეს არის გასაღები. ქვემოთ წერ იესო ქრისტე. მისი შიფ კოდი არის ბოლოში 51295 და ქრისტესი არის 99215. იესო 51 მაგ აგერ, ქრისტეს შიფ კოდი მაგ აგერ, რომელიც არის იგივე. აქ შეიძლება ცოტა შერეულია, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს, ვინეიდან შესაძლებელია გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. ანუ რა ინფორმაცია დევსა? ეს ანბანი, ანუ ქართულ ანბანზე ეს ამ ანბანს ფარულად ქვია შემოტინა იესო ქრისტე. ეს არის იესო ქრისტეს ანბანი. ეს ერთი, მაგრამ ეხლა მეორე კიდევ გვირგვინი, რომელიც არ მინახები არასდროს და პირველად გამოვა ექსკლუზივი არის ქართული ტევისთვის. რო ვთქვი დღევანდელი ქართული ბუნებრივი ქრისტე ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ ეს ქართულობა ახალი შემოტანია ტერმინი საერთოდ. იყო იბერი, ჩემოკარგო კოლხიბერი იყო და აი იგივე ქრისტე რო დავწერეთ 99215 და იბერს ვწერ შიფრად ზუსტად ის ციფრები აქ რაც იყო ამაში. აი გარი შემოკარგებო საიდუმლო გასაღებები და სიმბოლოები რითაც გვეუბნება ჩვენ გულია. და ეს ყველაფერი თქვენ ექსკლუზივად განახეთ ახლა ქართული ტივის მაყურებლებს. გილოცავთ საქართველოს არაწილხვედი არის შემოგარგებო ღვთისმშობლისა არამედ საქართველოს არის ღვთისმშობლის ქვეყანა და მაცხოვრის ქვეყანა. ანუ მაშინ გამოდის რომ ნამდვილად თუ კი ღვთისმშობელი იყო ქართველი შველა იქნება და არა ნუ ეს იგი მისი შვილიც უნებრივია ქართველი იმიტომ რომ სულიწმიდის არის ჩასახული რა თქმა უნდა. ანუ მას мама როგორც ესეთი მატერიალური არ ყოლია და ვერანაირი სხვა ეროვნების ყვალი აღარ იქნებოდა. რატომ? ასე რომ მეგობრებო. მე პირადად ძალიან სიამოვნები დავიჯერე ბატონ დავითის ვერსიას და ახსნას და მკისებულებას. და ბევრია კიდე მაგრამ ხა ამას ვერ წარმოაჩენდა. და იმედი მაქვს, აქამდე ფუნდა და ხა კიდე უფრო გამტისდა ჩემი იმედი იმისა რომ საქართველოს ეშველება გადარჩება. და რაც არ უნდა მოხდეს ჩვენ გარშემო, ჩვენ ვიქნები დასულები არა მარტო ტერიტორიალურად, არამედ ჩვენი ერიც. ამისათვის თამარია შევინარჩუნო ჩვენი ენა, ჩვენ წეს, ჩვეულებები, ვიწამოთ ღმერთი, დაუახლოვდეთ მას, ვიმარხულოთ, ვეზიაროთ და ვისხოვროთ ისე, როგორ ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ. გვიყვარდეს ერთმანეთი, გვიყვარდეს ღმერთი და გავიხსენოთ კიდევ ერთხელ ქრისტეს სიტყვები. მე ყოველთვის შენთან ვარ, ოღონდ დამიწახე.
ჩვენ თუ ახლა ორნიშ ხედავთ ამ სტუდიაში, ჩვენ თუ დაუცხებთ, ის იქნება მესამე და მე მაგალითად მათი მიშეშნება, რომ ახლა ის ჩვენთან არის და ყოველთვის იქნება ჩვენთან. Და ვიცი რომ მას განსაკუთრებით უყვარვა, რატომ? იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს. Ასე რომ ყველას მიეცემა იმდენი სიყვარული მისგან და იმდენი დახმარება, რამდენადაც ვიწამებთ. Გარდაცვალებით მომავალ შეხვედრამდე.